Stud Festival 2024 გრძელდება ღონისძიების ფარგლებში მაგდის შოგბურთის ტურნირი ჩატარდა. Პირველი ადგილი ვაჟთა შორის საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის სტუდენტებმა, ხოლო გოგონათა შორის ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემიის სტუდენტებმა დაიკავა. Ფესტივალი განათლების სამინისტროს ინიციატივით ახალგაზრდობის სააგენტოს, თბილისის მერიისა და საქართველოს სტუდენტური ორგანიზაციების ასოციაციის ორგანიზებით იმართება. მასში საქართველოს ყველა უნივერსიტეტის 25000-მდე სტუდენტი მონაწილეობს. Კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტები აქტიურად მზადდებოდით ამ შეჯიბრებისთვის. Მე ვიღებ მონაწილეობას მაგიდის ჩოგურში. Ვესწრები, რომ გავიმარჯვო ასახლო ჩემი უნივერსიტეტი, ასევე სხვა სტუდენტებიც დავტუნდებათ მიიღეს მონაწილეობა სხვადასხვა შეჯიბრებებში და რავი, წარმატებებს ვუსურებთ სხვებსაც. სტუდფესტი მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ჩვენ სტუდენტებს საშუალება გვეძლევა მონაწილეობა მიიღოთ სხვადასხვა აქტივობებში და დღეს მე წარმოვადგენ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს.